ოკუპირებულ აფხაზეთში სულ უფრო და უფრო მწვავდება ურთიერთობები ეთნიკურ აფხაზებსა და სომხებს შორის. ოპოზიციური პარტიები რამდენიმე მოთხოვნას აყენებენ. მათ შორის ეთნიკურ სომხებს შეეზღუდოთ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში მონაწილეობა და ხმის მიცემა. ასევე ვერ შეძლონ მაღალი თანამდებობების დაკავება. როგორც აფხაზები სოციალურ ქსელებში წერენ, სომხეთის ახალი საგარეო კურსი და დასავლური პოლიტიკის მხარდაჭერა სულ უფრო და უფრო მეტ საფრთხეს უქმნის ოკუპირებული აფხაზეთის უსაფრთხოებას. ამ ფონზე წელს პირველად სომხეთმა მხარი დაუჭირა გაეროს რეზოლუციას, რომელიც აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში დევნილების დაბრუნებას ეხება. ქართველი ექსპერტების აზრით, აფხაზები დიდი ალბათობით ომის შემდგომ მიღწეული სტატუს კვოს შენარჩუნებისთვის იღწვიან და მათ ტერიტორიაზე ნებისმიერი ეთნიკური ჯგუფის გაძლიერება აფრთხობთ. მათივე თქმით, აქედან გამომდინარე, დაძაბულობასა და დაპირისპირების გაზრდას შემდგომშიც უნდა ველოდოთ. სამწუხარო რეალობა არის ის ფაქტი, რომ ომის შემდეგ, როცა მოხდა ეთნიკური წმენდა, ამ შეიქმნა ეს სტატუს quo, სადაც აფხაზები მართავენ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ეს აფხაზები ახლა ცდილობენ, რომ ჩაებრაუჭონ ამ რეალობას სტატუს quo-ს და აშინებთ ნებისმიერი გაძლიერება, გინდაც იგივე სომხების, გინდაც გალელი ქართველების და იღებენ ნაბიჯებს და ზომებს, რომელიც მიმართულია პირდაპირ თქვათ, არ უბრალოდ მიმართულია ქართველების თუ სომხების წინააღმდეგ, არამედ მიმართულია იქითკენ, რომ შეინარჩუნონ აი ეს სტატუს quo, რომ მართავდეს ტერიტორიაზე თითქმის ყველაფერს, იმიტომ რომ ეხლა რა თქმა უნდა რუსებს უზარმაზარი გავლენა აქვს, დანარჩენი რაც რჩება, ამას მხოლოდ აფხაზები მართავდნენ და ნებისმიერი რაღაცა გავლენის გაძლიერება, ან თუნდაც მოსახლეობაში წიდი ზრდა სომხების, მათ აღიზიანებთ. ახლა სომხება გადაარქვეს რაღაც სოფელს სახელი, დაარქვეს შაუმიანკა, ამან გამოიწვია პროტესტი საშინელი აფხაზების მხრიდან. მიდის სომხების მხრიდან ძალიან ხშირად ესე თქვა გახსენება და აკვედრება იმისი, რომ აი ბაგრამიანის ბატალიონმა იომა თავის დროზე ქართველების წინააღმდეგ წვლილი შეიტანა ქართველების დამარცხებაში, ამას აფხაზები პასუხობენ, რომ თვითონ დაამარცხეს ქართველები სხვების დახმარების გარეშე, მათ შორის რუსების მხრიდან დახმარების გარეშე. და რაც უფრო დრო გავა ალბათ, რაც უფრო ესე თქვათ აფხაზები იგრძნობენ საკუთარ თავს უმცირესობაში, იგრძნობენ რომ მათი გავლენა სუსტდება, ალბათ ეს დაძაბულობა და პირისპირება იგივე აფხაზების სომხებთან ალბათ გაიზრდება და ეს არის იმ სამწუხარო რეალობის შედეგი, რაც დადგა ომის შემდეგ. სომხური ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა რაოდენობა მზარდია აფხაზეთის ტერიტორიაზე, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ისინი სერიოზულ ეკონომიკურ ფაქტორს წარმოადგენენ. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შემქმნელები არიან მატერიალური კეთილდღეობის აფხაზეთის ტერიტორიაზე და ბუნებრივია ადამიანებს ასეთი ეკონომიკური გავლენისა და შესაძლებლობების მქონეთ პოლიტიკური ინტერესები უჩნდებათ და ეს პოლიტიკური ინტერესები ზოგიერთების მხრიდან საფრთხედ არის აღქმული და აქედან გამომდინარეობს გარკვეული შიშები და დაპირისპირებები. აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანები ერთის მხრივ ცდილობენ, რომ ნებისმიერი ეს დაპირისპირება საკუთარ ინტერესებში გამოიყენონ და მეორეს მხრივ, რაც ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი და მიუღებელია 21 საუკუნეში, როდესაც ფიქრობენ, რომ დევნილები საერთოდ არ წარმოადგენენ შიდა პოლიტიკის ფაქტორს და არ ითვალისწინებენ მათ არსებობას და ცდილობენ განავითარონ სიტუაცია ამ ფაქტორის გათვალისწინების გარეშე. და არ ითვალისწინებენ იმას, რომ აფხაზეთის გარეთ არის ასობით ათასი ადამიანი, რომელიც ელოდება საკუთარ სახლებში დაბრუნებას.